ერთად ვიმოქმედოთ სტატუსისთვის. Საქართველოს ევროპულმა ორბიტამ შეხვედრები დაიწყო. Პირველი შეხვედრა ბათუმში გაიმართა ევროპულ ორბიტას წევრებმა, ყოფილი სახალხო დამცველის ნინო ლომჯარიას ხელმძღვანელობით მოსახლეობასთან ევროინტეგრაციის პროცესზე ისაუბრეს. გაერთიანებაში თვლიან, რომ ქვეყნის ევროპული მომავლისთვის მნიშვნელოვანია პროცესში საზოგადოების ჩართულობა და საზოგადოებრივი აზრის კონსოლიდაცია. ბათუმის შემდეგ მომდევნო შეხვედრები საქართველოს სხვა ქალაქებშია დაგეგმილი. Მინდა რომ საზოგადოებრივი აზრი კიდევ უფრო მეტად გავაერთიანოთ ამ იდეის გარშემო, შევთავაზოთ კონკრეტული ჩართულობის ფორმები საზოგადოებას, რომ დააფიქსიროს საკუთარი აზრი ევროინტეგრაციის მნიშვნელობაზე და ამ კანდიდატის სტატუსის მიღების აუცილებლობაზე. იქნება არაერთი ფორმა შეთავაზებული მოქალაქეებისათვის და შემდგომ ჩვენ გეგმავთ, რომ აი ეს შეგროვებული ხმები, საქართველოს მოქალაქეების ევროპული ხმები სიმბოლურად ჩავიტანოთ ბრიუსელში, ევროკავშირში, ცენტრში და ევროპას კიდევ ერთხელ გადავცეთ, რა არის ქართული ხალხის სათქმელი.